Hello everyone and welcome back to English with Nino. If you are in grade 3, then this video is for you. Მოგესალმებით ყველას. Კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება ინგლისურზე ნინოსთან ერთად. Თუ ხართ მესამე კლასელი, მაშინ ეს ვიდეო თქვენთვის არის. დიდი მადლობა ბავშვებო, მშობლებო, საზოგადოება, ვინც მიყურებთ და კეთილ სიტყვებს არ იშურებთ. Მე ბევრი წერილი მომდის თქვენგან Messenger-ში. ჩვენს არხზე მითითებულია ჩემი Facebook მისამართი და ძირითადად იქ მწერენ, რატომღაც აქ კომენტარებში თავს იკავებენ. მადლობა ყველას, თქვენმე მაძლიერებთ. ახლა ერთი ინფორმაცია. Чему цвирпасо сменилебо. Карги იქნება თუ თქვენ შეძლებთ უკვე დამოუკიდებლად მოიძიოთ აღნიშნული გაკვეთილი და მოემზადოთ თავად. Თუ კი შეხვალთ playlist-ში და გვხვდებათ მესამე კლასის ცალკე ჩამონათვალი გაკვეთილების ვიდეოები, თქვენ შეგიძლიათ მოძებნოთ თქვენთვის სასურველი გაკვეთილი გვერდების მიხედვით. აი ამჯერად ჩვენ მეცხრე გვერდზე ვიმყოფებით. ამიტომ ეს ვიდეოც აიტვირთება გვერდი 9-ის სახელწოდებით და შემდეგ რა თქმა უნდა სათაურსაც მივაყოლებთ. So today's lesson is about Robbie's song. ასე რომ დღევანდელი გაკვეთილის თემა რობის სიმღერა. იცით რა სახალისო მოსასმენი აქვს თან? ნახავთ როგორ შეუძლია რობის სიმღერა. მაგრამ ამჯერად ერთად წავიკითხოთ და ერთად ვთარგმნოთ. და აკვირდით, მაშ მეცხრე გვერდზე თუ გადაშალეთ თქვენ, შეგიძლიათ რომ მოძებნოთ ნომერი პირველით აღნიშნული დიალოგი. აი ამ ნაწილებს ეძახიან bubble speech, სამეტყველო ბუშტუკი. Თუ ვინ რას ამბობს, მაგალითად გრეგი პირველი ამბობს და რას ამბობს, წავიკითხოთ ერთად. Who can read a book? ვიმეორებ, who can read a book. Вис შეუძლია ციგნის კითხვა, ან მეორენაირად, ვის შეუძლია წაიკითხოს ციგნი? Ვის შეუძლია ციგნის კითხვა, ასე უფრო ბუნებრივია და ასე ვთარგმნოთ კარგით. Who can climb a tree? ვიმეორებ, who can climb a tree? Вис შეუძლია ხეზე ცოცვა? Вис შეუძლია ხეზე ასვლა? ორივე ვარიანტი მისაღებია თარგმანის. Who can play the drums? Who can play the drums? Вис შეუძლია დრამების დაკვრა, ანუ დამრტყმელი ინსტრუმენტის დაკვრა. Who can play the drums? Play the drums. Who can make some tea? Who can make some tea? Вис შეუძლია ჩაის მომზადება, tea, ჩაი. Some, ცოტაოდენი, ოღონდ ქართულში აქ სილამაზისთვის აღარ ვთარგმნით. Ახლა წავიკითხავ მთლიანად თარგმანის გარეშე, ამყევი ჩემო მეგობარო, არ დაიზარო, საკუთარი თავი გაავარჯიშე, ისწავლე დამოუკიდებლად სწავლა. ჩემს ვიდეოებთან ერთად. Who can read a book? Who can climb a tree? Who can play the drums? Who can make some tea? Მე ნელავ გითხულობ. რობი შედარებით სწრაფად წაიმღერებს. ნახოთ ვინ შეძლებს იოლა დაეწიოს მას. Маш, ვის შეუძლია ციგნის კითხვა, ვის შეუძლია ხეზე ცოცვა, ვის შეუძლია დრამების დაკვრა, ვის შეუძლია ჩაის მომზადება? დააკვირდით ნომერ პირველს, მოსდევს მეორე ნომერაცია აი აქ ზემოთ. I can read a book. Robi ambobs. I can read a book. Me შემიძლია წავიკითხო წიგნი. Маш დაიმახსოვრეთ, ვის შეუძლია გამოთქმარი who can. ხოლო მე შემიძლია არის I can. Маш who can read a book? ვის შეუძლია წიგნის კითხვა? ნახეთ, who-ს მაგივრად დაჯდა I, აი აქ. Can-ი იგივე დარჩა. Read a book მიყვა დანარჩენით. I can read a book. მე შემიძლია წიგნის კითხვა. მესამე წავიკითხოთ. I can climb
a tree. B aso ari kitkaba iksadat muda puari. I can climb a tree. I can climb a tree. Mash kitkaze. Who can climb a tree? Vis sheudlia hezetota pasuhia. I can climb a tree. Me shemitlia hezetota. Meotre. I can play the drums. I can play the drums. Abachomar gazar matstihom mumqebi. Me shemitlia drumebze dagura. Play the. Nishnavs dagras. Holo play tamash. Play the drums. Drumebze dagura. I can play the drums. Me shemitlia drumebze dagura. Nachet kitwa aseti iqo pirvalshi. Who can play the drums? Who can play the drums? Vis sheudzlia drumebze dagura. Da amaze pasuhi iqo zustat es. I can play the drums. I can play the drums. Me shemitlia drumebze dagura. Dagurdit meotxe shemdeg khomotis mekhute ritsqe. Nachot mekhute. And I can make some tea. And I can make some tea. Da me shemitlia davamzado, muvamzado chai. Rogorc tvkit sams ar vtargmnit. Mash uradgeba kitkhvaze. Who can make some tea? Kitkva itsqeba who can it, kho? Rogorc nakhet. Da pasukhi ak endi daimata da I can make some tea. Me shemitlia chais momzadeba. Ახლა ვნახოთ ხუთის შემდეგ მეექვსე მოდის ხომ რიცხვებში. ამიტომ აქაც მიგვითითებს რომ bubble speech შეხედეთ 13 ყოლა ბუშტულაკი თუ ვინ რას ამბობს. აი ეს ბიჭი ახლა ამას ამბობს რაც ამ bubble speech-ში წერია, ამ 13 ყოლა ბუშტულაკში წერია და წავიკითხოთ. Who can ride a bike? Who can ride a bike? Vis sheudzlia velosipedis tareba. Who can play chess? Who can play chess? Vis sheudzlia ჭადრაკის თამაში. Nakhe play artiklis gareshi, amitom tamashia. Who can wash the dishes? Who can wash the dishes? Vis sheudzlia tepshebis garetsva. Who can make a mess? Who can make a mess? Visheudzlia areulobis gamotsleva. Uradgeba kitkhulob tavidan. Who can ride a bike? Who can play chess? Who can wash the dishes? Who can make a mess? Იმედია მომყევი და არ გაგიჭერდა. გადავიდეთ მე7-ზე. I can ride a bike. მიხვდით უკვე ხომ? პირველ კითხვაზე, მე6-ის პირველ კითხვაზე პასუხი გვაქვს აი ეს. I can ride a bike. მაშ კითხვა იყო. Who can ride a bike? We should Leah. ველოსიპედის ტარება და პასუხია I can ride a bike. მე შემიძლია ველოსიპედის ტარება. მაშ მეორე კითხვაზე who can play chess? Vis sheudzlia ჭადრაკის თამაში ნახეთ აქ ჭადრაკს თამაშობს რობი. I can play chess. I can play chess. მე შემიძლია ჭადრაკის თამაში. კითხვაზე who can wash the dishes? Vis sheudzlia ჭურჭლის რეცხვა. პასუხი I can wash the dishes. I can wash the dishes. ხომარ დაგავიწყდათ T და H ასო. ერთად ასოთ ნაერთია, როგორც ერთი ასო ისე იკითხება, ამ შემთხვევაში Z კბილით N-ით. The. და E თითქოს A-ში გადადის. The dishes. მე შემიძლია ჭურჭლის გარეცხვა და ბოლო კითხვა იყო Who can make a mess? Vis sheudzlia areulobis gamoწვევა. And მეათე ნახეთ I can make a mess. ერთად გავიმეორებ. And I can make
ამას მე შემიძლია არეულობის გამოწვევა. ჩემო ძვირფასებო, ეცადეთ ახლა ხმამაღლა ერთად წავიკითხოთ მხოლოდ ინგლისურად და შემდეგ სიმღერასაც მოვუსმინოთ და გავერთოთ. აბა ყველაზე ხმამაღლა წავიკითხოთ, უთარი ყვიროთ. გარშემო მყოფი არ შევაშინოთ. უბრალოდ ხმამაღლა და გამოთქმით. დავიწყოთ პირველი. Who can read a book? Who can climb a tree? Who can play the drums? Who can make some tea? I can read a book. I can climb a tree. I can play the drums. I can make some tea. Meekse. Who can ride a bike? Who can play chess? Who can wash the dishes? Who can make a mess? Meshwida, I can ride a bike. Artamomche, I can play chess. Metre, I can wash the dishes and I can make a mess. Well done, my dears, my sweetie babies. ოჩახ ჩემო ძვირფასებო, ჩემო ტკბილო ბავშვებო, თუ თქვენ ასე ხშირად ივარჯიშებთ, აუცილებლად მაგარი მკითხველები იქნებით. ასე რომ ერთად მივახწეთ შედეგს და მეც თქვენთან ერთად წარმატებული ვიქნები. ასე მოусმინოთ ახლა სიმღერას. So let's start. Track 35. Robbie's song. Who can read a book? Who can climb a tree? Who can play the drums? Who can make some tea? I can read a book. I can climb a tree. I can play the drums. And I can make some tea. Who can ride a bike? Who can play chess? Who can wash the dishes? Who can make a mess? I can ride a bike. I can play chess. I can wash the dishes. And I can make a mess. ვისაც გაქვთ დრამები, ცადეთ, ეგება გამოგივიდეთ რამე. Და აუცილებლად გამოგივათ. ან ნებისმიერი ჭიქები შეგიძლიათ დააწყოთ. მასზე პატარა ასეთი ჯოხები თუ გაქვთ, ნახე ყველაფერს შეუძლია რაღაც ხმა გამოსცეს. და თქვენ შეგიძლიათ ააწყოთ. Who can read a book? Who can climb a tree? Who can play the drums? Who can make some tea? I can read a book. I can climb a tree. I can play the drums and I can make some tea. Რა კარგი სიმღერაა, ბავშვებო. თავიდან გადაახვიეთ, ბევრჯერ გაამეორებინეთ და ზეპირად ისწავლეთ. მომავალში ერთად რომ შეიკრიბებით, მეგობრები, ერთად იმღერებთ, კარგად გაერთობით და შესაბამისად კარგ ხასიათზე დადგებით თქვენც და თქვენი მეგობრებიც. Thank you for your attention and see you soon. მადლობა ყურადღებისთვის და მალე გნახავ. არ დაივიწყო, ხშირად დაუბრუნდი ვიდეოებს, იზეპირე ტექსტი და აუცილებლად ბევრჯელი კითხე, იმუშავე საკუთარ თავზე, რომ ძლიერი ბიჭი ან გოგო გამოხვიდე. Bye.